მეგობრებო, უნდა ვისაუბროთ ჩვენ ცხოველების შესახებ. მოგესალმებით, რომ ყოველდღიურად ჩვენ გარშემო, სოციალურ ქსელში, ან უბრალოდ ქუჩაში სეირნობისას და გადაადგილებისას სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ გვხვდება პატრონისგან მიტოვებული არაერთი ძაღლი და რაც უნდა გასაკვირი იყოს, მათ შორის არც ისე ცოტა ჰასკის ჯიშის ძაღლები. ამ ყველაფერს თავისი მიზეზების აქვს, რაზედაც ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ, მაგრამ მანამდე მინდა რომ აუცილებლად ვისაუბროთ თემაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის გათვითცნობიერებული გქონდეს ის პასუხისმგებლობა და ვიყოთ მზად იმ სირთულეების დასაძლევად, რაც სანამ ჩვენ შინაურ ცხოველს ავიყვანთ, შინაურ ცხოველები ჩვენი ოჯახის სრულუფლებიანი წევრები არიან და მათ არა მიტოვება, არამედ ის ზუსტად ისეთივე ზრუნვა და სითბო ჭირდებათ, როგორც ჩვენს უახლოეს ნათესავებს. სხვათა შორის საქართველოს პარლამენტში ინიცირებულია უკვე კანონპროექტი, რომლის მიხედვითაც პირი, რომელიც მიატოვებს შინაურ ცხოველს, შესაძლოა ადმინისტრაციული სასჯელით დაჯარიმდეს, რასაც ორივე ხელით მივესალმებ. მეც ცხადია, მივესალმები ამ ინიციატივას და სხვა შორის თემა, რომელზეც ჩვენ ახლა საუბრობდი, განსაკუთრებით ცხოველმოყვარულ ადამიანებში ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში სოციალურ ქსელში იყო განხილვის მთავარი საგანი და ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემა ცალსაღად. მე მინდა ახლა ჩვენს ტელემაყურებელს წარუდგინო ჩვენი პატივსაცემის სტუმრები. ესე იგი, ესენი არიან დავით ნანობაშვილი, ვეტერინარი და ლილუს მეგობარი, მათ შორის ჩემი მეგობარი და საქართველოს პირველი არხის ჟურნალისტი ანო ფრანგიშვილი არიან ჩვენთან ერთად. დილამშვიდობისა, მოგესალმებით, ძალიან გვიხარია თქვენი სტუმრობა ახალ დღეში. რა ლამაზია ლილუ, ძალიან ლამაზია. აი, ნახე, გაიგო. ხო, და მოусვენ არის ცოტა, იმიტომ რომ უცხო გარემოა ახლა და ადაპტაციის პროცესს განიცდის, ამიტომ გავუგოთ და გაგებით მოვიკიდოთ ამ საკითხს. დავით, თქვენთან მექნება პირველი შეკითხვა. ჩვენ ვახსენეთ, რომ აი ბოლო პერიოდში თითქოს რაღაცნაირად შეინიშნება საშიში ტენდენცია უშუალოდ ჰასკებთან მიმართებით, ხო? აი, როგორ გამოეხმაურებოდით ამ თემას? რატომ მომრავლდა ქუჩაში მცხოვრებ ძაღლებს შორის ჰასკები თქვენი აზრით? მოგესალმებით პირველ რიგში, ვიტყოდი რომ ჯიში დაღუპა თვალებმა და ვიზუალმა. ქართველებიც და უცნაურიერი ვართ, ჯერ ვაკეთებთ და მე ვფიქრობთ. ჯიში ძალიან სპეციფიური არის და ესე ხიბვა ცხოველის, ბატონო? რა მხრივ არის სპეციფიკური? ეს არ არის ოთახის, ტახტის ძაღლი, შეიძლება ფლეგმა, სავი დადოთ ელი დღე, იდოს და არ აჩვენოს ყურადღება, გასეირნება და მოვლა. ანუ ჩვენი მენტალიდან გამომდინარე, რომ ზარმაცი ხალხი ვარ და ამ ცხოველს ეჭვება ინტენსიური სეირნობა, გასეირნება, ვარცხნა, მოვლა, ბევრი ნიუანსები, რომელიცაც დროს მოითხოვს ენერგიას და აქედან გამომდინარე რაც გვეზარება ხოლმე როგორც ეს, რაც გვეზარება ხოლმე როგორც ეს. გვეზარება თეთრი პრობლემა მაგაშია და ბავშვებს უყიდიან, ლამაზი თვალები აქვს, ვიზუალი ლამაზია, მედგა პრობლემა, უი ბეწვის ცვივა, უი გასეირნება სჭირდება. თან ეს არ არის მარტივი გასეირნებლად ესეთ აუშვი ირბინე და მე წაიყვანე სახში არ არის. ჯიშს სპეციფიკური ახასიათი შეიძლება გაიქცეს. უბრალოდ იმიტომ რომ ენერგია, უზღვავი ენერგია აქვს, ჭირდება ენერგიის დახარჯვა და გარბის. ანუ აშვება საბელი და საკმაოდ რთულია და წვრთნაც საკმაოდ რთულია ამ ყველაფრის. ისე და ისე მიდივართ ზარმაცისკენ, ანუ ეზარებათ, აუშვებენ, მე სხვა ვისეირნებ, ამას მე დავждები მობილურში, Facebook-ზე ვიჯდები, ამან იცეინოს და მე მოვიდეს. ეგრე არ გამოდის, უშვებენ საბელიდან, მე ძაღლი გარბის, იკარგება, მე ან პოულობენ, ან არ პოულობენ და ნუ ხდება ის რომ მე საბოჯამში ეს ძაღლი ქუჩაში აღმოჩნდება ხოლმე. უმეტეს შემთხვევაში ძაღლი დაჭიკული არ არის, მე პატრონის მოძებნა ძალიან რთულია. მე ნახავთ სოციალურ ქსელში სავსე დაიკარგა ჰასკი, იმიტომ რომ ის და ის ჩვენშია პრობლემა, არ უდგებით სწორად ჯიშს ვერ გადააკეთებ, ისეთი არის როგორც არის. ჩვენ უნდა მოვერგოთ. უნდა მოვერგოთ და რაღაც ქართველების მენტალიტეტში არის რომ ძაღლი უნდა მოირგო და არ გამოვა, შეუძლებელია ეს. პრობლემა მეორე, კულტურა არ აქვს სტერილიზაცია კასტრაციების მასიური, ხო? ნუ ეს მენტალიტეტი ხო, აი ამ საკითხის მნიშვნელობაზეც რომ ვილაპარაკოთ. ბიჭი ყავს, უნდა აქვს თავისი მოთხოვნილებები, მიუშვებ ქუჩის ძაღლთან რა მოუვა და ვღებულობთ რას? ნუ ვენერიული დაავადებების გარდა, ლეკვებს, რომელიც უპატრონოთ არიან, ესე ჰასკის მეტისები მოდებული თელი ქალაქში უკვე. ის რომ არა კაცურად უნდა მოკვდეს და არ დავყოდავდა, არ გავასტერილებთ ცხოველებს, ეგ ცალკე პრობლემაა სასაუბროდ ზოგადად. აქედან გამომდინარე, ეს ჰასკი იქნება თუ სხვა ჯიში ძაღლი იქნება, სანამ აიყვან, ხო შეაძლებელია გაიარო კონსულტაცია კინოლოგთან, ვეტერინართან, 1000 ინფორმაცია ინტერნეტში წაიკითხო და მე რეიყიდო ემოციებს შეეშვა. ამას გააკეთებ, ჯერ დავიდე ასაკეთებ, იმიტომ რომ გაქვს კი შესაშუალება მატერიალურ ტექნიკური ან ოჯახში საშუალება რომ იყოლიო სპეციფიური ჯიში ჰასკი. ოთახი მე შევჩაკეტავ ჰასკის და დღეში ორ დღეში ხო გაასეირნებ. მაგას მოყვება თავისთავად უზღვავი ენერგიიდან გამომდინარე, სახლის დაზიანება, გაფუჭება, აი ცუდი ძაღლია, კი, აი ცუდი პატრონი ხარ. ცხოველი აშუაშია. მაგრამ ცუდი პატრონი არ არის ანუ ხო, ზუსტად მაგიტომ მინდა გადავინოს. და ბოდიში უბრალოდ ერთი რაღაც თქმა მინდა
გუშინ ეთერს მიღმა საუბრობდით მე და ანუ და თქვენ ამბობთ ახლა რომ ჩვენ კულტურაშია თითქოს რომ ჩვენ უნდა ძაღლს უნდა მოვერგოთ თუ რაღაც ძაღლი უნდა მოვირგოთ კი ბატონო და ანუ შემთხვევაში აბსოლუტურად სხვანაირად არის სიტუაცია იმიტომ რომ ძაღლმა მოგვირგო ანუ თავისი დღის წესრიგი შემოგთავაზა რომელსაც ვემორჩილებით ოჯახის ყველა წევრი ხო მასე კი ზუსტად ასე ანუ მე რამდენად აწყობილები მთელი ოჯახი გითხარი უკვე 9 წელი არის შენი ოჯახის წევრი არის ხო თუ გქონდა აი შენ საიდან გაგიჟდა мотиваცია და თუ გქონდა ეს ყველაფერი წინასწარ გააზრებული რამოდენად დიდი პასუხისგებლობა არის ძაღლის ყოლა არა არ მქონდა გააზრებული ბატონმა დავითმა ძალიან სწორად აღნიშნა რომ როდესაც შენ მე და ჩემდასაც იგივე დაგვიმართა რაც ძალიან ბევრ ადამიანს ემართებათ რომელთაც უნდათ რომ ძაღლი მოიყვანონ და ის მათ ცხოვრებაში ხდება პირველად ამას ხას იმიტომ უსვამ რომ მაშინ საერთოდ არ გაქვს გააზრებული რასთან გაქვს საქმე და შენ უბრალოდ ფიქრობ, რომ გინდა ძაღლი, იმიტომ რომ არის ფუმფულა, ძალიან საყვარელი, ლოგინში ჩაიწვენ, რაღაც ბურთის მოტანას ასწავლი, გაასეირნებ, გეყვარება და მასაც ეყვარები. აი, მხოლოდ ამ ემოციურ ინტერესებზე აგებ ამ შენ სურვილს, ხო? და რეალურად მე როდესაც ეს 4 ფეხა არსებები შენ სახლში ესე შემოაბიჯებენ, მე ხვდები რომ საერთოდ სხვა რაღაცასთან გაქვს საქმე და რეალურად თითქოს ერთ დროს ბანალურად ნათქვამი რომ ძაღლი არის ოჯახის სრულფასოვანი წევრი, მე ამ ყველაფერს იაზრებ რომ ძალიან მართალია და ეს ყველაფერი რეალობაში ხდება საკუთარ შენ თავთან რა და ლილუს რაც მართლა არ გქონდა გააზრებული როგორც ახსენი ახლა მაგრამ მე აი ნელ-ნელა მასთან ერთად ძალიან ბევრი რამე ვისწავლეთ და პირველ რიგში თელმა ოჯახმა ვისწავლეთ ის რომ ძაღლი კი არ უნდა მოგვერგოს ჩვენ უნდა მოვერგოთ მას და კი აქვს რაღაცა თვისებები, რაღაცა თავისებურებები, რაც საკმაოდ რთულია სახლის პირობებშთან ჩვენ ბინაში გვყავს, მაგრამ აი მოუსვენდრობას გულისხმობ? ხო, ლეკვების ასაკში არც ჩვენთან არ არის ჩანსაღად არც ერთი ავეჯი თითქმის დატოვებული, მაგრამ ნუ ამას შევეგუეთ და ვიცით რომ ნუ განვაახლოთ რაღაცები და ვიცით და გვიღირს, ხო, აქვს კიდე ბეწვის ცვენის ნუ სერიოზული პრობლემა, რომელსაც ასევე მოვერგეთ, იმიტომ რომ ზუსტად ვიცით მტვერსასრუტი რა რაოდენობით როდის რომელმა ოჯახის წევრმა უნდა გამოვიყენოთ და ასე რაღაცნაირად იმდენად სწორად გვაქვს თითქოს ეს ჩვენი ისინი რა ქვია მნიშვნელოვანი რაღაც დეტალები გასაკეთებელი რომ არც ჩვენ აღარ წუხდებით უკვე 9 წელია და აღარც ლილუს ჰარმონიულად თანაცხოვრობთ ესე იგი რა ძალიან კაი ამბავია ეს არის ჩემი აზრით ძაღლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რომ როგორც პატრონი უნდა გრძნობდეს კომფორტულად და ჰარმონიულად თავს სახლში ისე უნდა აგრძნობინოს ძაღლს თავი იმიტომ რომ ისიც შენი ოჯახის წევრია და მას აქვს სრული უფლება რომ სახლში იყოს არ დავიზე ნაკლები და რა თქმა უნდა არ უნდა იყოს დაჩაგრული. ჩვენ მინდა რომ გადავიდეთ ახლა კონკრეტულ რჩევებსა და რეკომენდაციებზე, იმიტომ რომ ეს ნაწილი როგორც წესი მაყურებლისთვის არის ხოლმე განსაკუთრებით საინტერესო. ბატონო დავით, აი რა უნდა გავითვალისწინოთ და რას უნდა მივაქციოთ განსაკუთრებული ყურადღება იმ შემთხვევისთვის, თუ კი გადავწყვეთ მაგალითად ცხოველის ქუჩიდან აყვანას. აი თქვენი რეკომენდაციები როგორი იქნება ამ მიმართულებით? ეს ყველაზე კარგი საქციელი იქნება და ცხოველში გააკეთებ. უსაფარი ცხოველია ქუჩაში, რომ ნუ სად გავუცეთ მაგ ფაქტს და თუ შევიფარებთ, ძალიან კაი იქნება. ყიდვას ჯობია ცალსახად. ბატონო? ყიდვას ჯობია ცალსახად. ყიდვას ჯობია, წარმოვიდგინეთ, ეხლა ბოლკაპიკები, სესხით ძაღლი იყიდო და მე 11 ცხოვლის მანძილზე იმ ცხოველს ხო ჭამა უნდა, კვება უნდა, ვეტერინარი საჭიროება, საჭარო ჰიგიენური ხომ დაიცვა, ბევრი აქსესუარები სჭირდება. ეს ფული ჯობია თუ მაინც შეძლებული არ ახარ, აიყვანო ქუჩიდან ცხოველი და იმას დაახარჯო. ვიდე ბოლკაპიკებით ან ბანკის სესხით ცხოველი იყიდო და მე რა იცი რა გამოყვებო ცხოველი. პირველი რაც ყველაზე მნიშვნელოვანი გათვალისწინებელია, მატერიალური საშუალება კი აქვს ოჯახს, რომ ცხოველი აიყვანოს. თუ არ გაქვს მატერიალური საშუალება, то ცხოველი ეს არ არის მობილური ტელეფონი დადო თაროზე. მაგს თავისი ხარჯი აქვს და დამეწმუნეთ ცხოველის შენახვა დღესდღეობით იგივე ღირებულება რაც ბავშვი შეგინახია ოჯახში და ახლობით ფინანსურად იგივე გამოგდის ერთ-ერთში თუმცა არ ახარ ამისთვის და არა გაქვს საშუალება ჯობია ცოტა კითერზე არა იყო მარტივად მეორე თუ ოჯახში 4 და 5 სულია და 2 ცხოველი უნდა 2 ცხოველი არ უნდა ეგეც პრობლემა არის იმიტომ რომ ცხოველი მოხდება ცუდი პირობების მოქმედების დროს ანუ ორი ადამიანს ეფერება ორი ადამიანი ეჩხუბება ფსიქოლოგიური პრობლემები და ცხოველის ფსიქიკა შეიცვლება თუ ერთიანი თანხმობა ოჯახში არ არის ზოგადად ანუ ოჯახის ყველა წევრს არ უნდა ცხოველი ანალოგიურად ცხოველი დაიჩაგრება და ჯობია თავი შევიკავოთ ამ შემთხვევაში გათვალისწინებელი მესამე ფაქტორი რომ ვადიკოთ 2-3 ჯიშის გარდა ყველა ჯიშს ცუდათმა
ეს პრობლემა და მითი რომ დავალენებ ვიტამინებს, რა ვიცი, ძალიან ძვირადღირებულ საკვებს მიცემდათ, მის ჩვენა არ ექნება ცხოველს, აბსოლუტური ზღაპარი და ლეგენდა არის. დღემდე არის მიჩნეული ის, რომ თუ 5-6-10 სახის ვიტამინებით გავჭრებავ ცხოველს, თმა არ გასცვივდება. ეგ კითხვა მესმის ყოველ დღე და უკვე დავიღალი ახსნით, რომ ეს მისი ფიზიოლოგიაა და ვერ შეცვლი. აყვანის შემთხვევაში უნდა გაითვალისწინო ისიც, რომ თმის ჩვენა იქნება ოჯახში და მოგიწევს გარკვეული კომპრომისი შენი მხრიდან, ანუ გაწმენდა დავარწნა მოვლა ცხოველის. ეს გაითვალისწინებელი ფაქტი არის. გარდა მაგისა გარკვეული ელემენტარული წვრთნა ესაჭიროება ნებისმიერ ცხოველს. ეს იქნება პუდელი თუ იქნება კავკასიური ნაგაზი. ცხოველი რომელიც ვერ იმორჩილებ და ესე ვთქვათ, ვერ გაასეინებ, ვერ გააწვრთნი, ეს ცხოველი თუ აგრესიული გაზარდე, ისე პრობლემა შეექმნება შენ და მე გაშემომყოფებს. და მე ისე იქამდე მივდივართ, რომ რაც უდი ცხოველია, არ გაიწვრთნა. თუ აჩადე ამ ცხოველში ენერგია და თავისუფალი დრო თუ არა გაქვს ცხოველს დაუთმო, გაიზრდება აგრესიული და არადეკვატური და ისევ პატრონის ბრალი იქნება ეს. ცხოველს ჭირდება სეირნობა, გარეთ მზია, თოვლია თუ წვიმს, თავისი გრაფიკი აქვს სეირნობის, ხომ? დილით, საღამოს, ეს მინიმუმ დღეში ორჯერ. მე მეძინება და მოდი შენ გაასეინე, ამეც მეძინება და მოდი მე გავასეინებ და გავიღვიძებ და 12 საათზე ასეინებ პირველად ცხოველს და მე სახში მოგისახმებს. და ისევ ძალს ბრალდება ეს, ნუ ისე და ისე მივდივართ იქამდე ადამიანშია პრობლემა. ყველა ეს ნიუანსი უნდა გაითვალისწინო, შენ კი ხარ მზად, რომ შენი ცხოვრების სტილი, შენი ფუფუნება დათმო, მის საკითხად იღებოთ ცხოველის. თუ ამის მზად არ ხარ, ფიქრობ ჯობია თავი შეიკავო მაშინ ზოგადად ცხოველის ყოლაზე. არის დეკორატიული ჯიშები, რაც სეირნობა მაინც და მაინც დიდ აუცილებლობას აწარმოადგენს და მაშინ აიყვანე პატარა დეკორატიული ძაღლი და ყავდეს. და ცხოველი დაიჩაგრება ყველა ვარიანტში და ისე მე ცხოველს დაბრალდება ყველაფერი, როგორც ყოველ საქართველოში ხდება ხოლმე. უღრმესი მადლობა ძალიან საინტერესო საუბრისთვის. კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს, რომ საუბრობდით შინაურ ცხოველებზე, მათ მოვლაზე თუ რამდენად უნდა ვიყოთ მზად იმისთვის, რომ ავიყვანოთ შინაურ ცხოველი, რამდენად უნდა გავხადოთ ჩვენთვის პრიორიტეტი და თუ ვართ იმისთვის, რომ ჩვენთვის პრიორიტეტი შეიძლება არ იყოს ცხოველი, მაშინ ჯობია საერთოდ არ ავიყვანოთ ცხოველი დამეთანხმებით. და ხაზგასმით უნდა აღვნიშნოთ, რომ აი ადამიანების უპასუხისმგებლობაზე საუბრობდა ბატონი დავითი და ჩემ გარშემო აი დანამდვილებით შემიძლია ვთქვა, რომ ანო ფრანგიშვილი არის აი სამაგალითო და მისაბაძი პატრონი. ასე რომ აიღოს მაგალითი საზოგადოება მანამდე. ნახე ესმის. როგ ვაკებ ესმის და უხარია. მადლობა.